მახსოვს რატომ მე ეს ქალი დაბლოკილი მყავს. ახლა ანუკასთან შესულა და უწერს თურმე კომენტარებს. ანუკა მას დაბლოკა ახლა. რა უსაქმურია ეს ზოგი რა არის? ჩემ ქმარს გავყევი არა სიყვარულით, არამედ ანგარებით. მაგრამ არ გამსაჯოთ, იმიტომ რომ რა ვიცი, ანუ ყველა ქალი ერთნაირი არაა. მე მინდოდა სტაბილურობა და ვოცნებობდი მთელი ცხოვრება ფულიან ქმარზე. ახლა ვცხოვრობ აგერ აპარტამენტში, პენტჰაუსში. არც ვმუშაობ, აგერ შვილს გავუჩენ და ამის ქონება ხელში მაქვს მოგდებული. რა აცინებს? ისიც ესა რა ქვია, ფულიანს გაყვა. ფიზიკურად რო არ მოგწონს რა, ორმეტრიანებს ჩვენ ვერ ვნახავდით, მაგრამ ფული ავარჩიეთ, ანუ პრიორიტეტები გვაქვს სხვანაირი, ანუ კორეაში ახლა ტყუილად ხო არ გავთხოვდებოდით ფულის გამო, კაი ცხოვრების გამო, ჰა? ვიღაცა ბიჭმა დაწერა ამას წინებზე კომენტარებში. ქართულ კაცებსო არ ლანძღავთო. უცხოელი გოგოები რომ მოყავთო ცოლათო და ქართულ გოგოებსო რატო ლანძღავთო, ვიღაცა გოგოს ეწერა და მონიშნული ვყავთ. ნახეო აქ როგორ აქებენ მამასო და შენო როგორ გეჩხუბებიან კორეელი ქმარი, კორეელებს ამრავლებ. ხო და ბიჭებს გქონდათ ნაპასუხები. კაციო ფულის გამო არ ოჯახდება უცხოელ ცოლზე, სიყვარულით და გოგოები ფულის გამო ოჯახდებიანო და მაგიტო ვლანძღავთო ჩვენ, აგრესია მაგიტო გვაქვ. რაფერ მიხვდა.